მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა, რომ კომიტეტზე მაინც მოგვეცა ჩვენი მოსაზრებების წარმოდგენის შესაძლებლობა. მე სამწუხაროდ ცოტა წესებს ვერ დავიცავ შემდეგი მიზეზის გამო და მინდა რომ მაპატიოთ, იმიტომ რომ სავარაუდოდ მეტჯერ ჩართვას ვერ შევძლებ კომიტეტის ხდომებში. მაქვს ამისთვის ძალიან საპატიო მიზეზი. ამიტომ შევეცდები, რომ მაქსიმალურად გამოვხატო ყველა ის აზრი, რომელიც თუნებას დამრთავთ. ბეტონონდა, მე ვაპირებდი შემომეთავაზებინა კითხვების დასმის შემდეგ, თუ კითხვა არ გაქვთ, შემომეთავაზებინა. კითხვები მაქვს და საკმაოდ ბევრი. თუ გაქვთ, ჩემი აზრით, ასე ჯობია რომ დასვათ კითხვები და შემდეგ მოსაზრებების გამოხატვის შესაძლებლობას მე მოგცემთ. ესე შევთანხმდეთ ჩემი აზრით უმჯობესია. კარგით, კითხვები რა თქმა უნდა მაქვს და ეს კითხვები ალბათ არ გაგიკვირდება თუ იქნება ცოტა უფრო ბევრი. იმიტომ რომ ამ კანონ პროექტის გაცნობის შესაძლებლობა ფაქტობრივად ჩვენ მქონდა გუშინდელი დღის შემდეგ. რა თქმა უნდა, მე არ მაქვს ილუზია, რომ 280 და რაღაც გვერდი ძალიან დეტალურად ვნახეთ, თუმცა ძირითად კანონებს გავეცანით. მე მაქვს კი ბატონო, და აი მაქედან იწყება ჩემი კითხვები. პირველი, მაინტერესებს კონკრეტული მაგალითები, როდის დაინახეთ თქვენ პრობლემა პერსონალურ მონაცემთა დაცვასა და გამოძიების ფუნქციას შორის კვეთაში. კონკრეტული მაგალითები მჭირდება, იმიტომ რომ მე როგორც ამ სამსახურის ხელმძღვანელს, რა თქმა უნდა, მაინტერესებს, სად დაინახა პარლამენტმა ეს პრობლემები და თუ პარლამენტს ეს პრობლემები დანახული ჰქონდა, ამის შესახებ მე რატო ვიგებ დღეს ამ კანონ პროექტით, იმიტომ რომ ალბათ არსებობდა არაერთი ფორმატი, სადაც თქვენ შეგეძლოთ ნებისმიერ დროს დაგეძახათ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის. ჩემთვის და მე არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც თქვენს დაძახებულზე მე არ მოვსულიყავი საქართველოს პარლამენტში და არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც მე რაიმე კოლეგიალობის პრინციპი დამერღვიოს, ან ანგარიშვალდებულების პრინციპი საქართველოს პარლამენტთან და მე მაინტერესებს, სად დაინახეთ ეს პრობლემა და ეს პრობლემა სანამ გამოიხატებოდა ამ კანონ პროექტში, ამის შესახებ რატომ არ ვიყავით ჩვენ ინფორმირებულები. ეს ერთი. შემდეგი, ჩამომითვალეთ კონკრეტული მუხლები, რომლებიც ქმნის უკეთეს გარანტიებს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დამოუკიდებლობის, იმიტომ რომ არსებული კანონი არის copy-paste იმ კანონის, რაც არის და რაც არ არის copy-paste, ამაზეც დავსვამ აუცილებლად შეკითხვას. მაინტერესებს, რითი აძლიერებთ ამ სამსახურს სახელმწიფო ინსპექტორის გარანტიებს და ხელშეუხებლობას იმისათვის, რომ ორი წლის თავზე თქვენ კვლავ არ შეცვალოთ ეს კანონი და კვლავ არ მოისროლოთ სანაგვეზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური და მისი თანამშრომლები. ასევე ეს მაინტერესებს როგორც პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის შესახებ კანონში, ასევე მეორე კანონში, რომელიც ეხება საგამოძიებო მიმართულებას. კითხვა მესამე. მაინტერესებს, თუ ჩვენ საუბრობთ, რომ ვაუმჯობესებთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის მდგომარეობას, რატომ არ არის ახალ კანონში ასახული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ წარმოდგენილი პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში გათვალისწინებული პროგრესული სიახლეები და რატომ არის ეს კანონი არსებულის copy-paste? თქვენ ახსენეთ GDPR-ი და ძალიან გამიხარდა რომ ახსენეთ, იმიტომ რომ ის კანონი, რომელიც დღეს პარლამენტში დევს და ორი წელია დევს თაროზე, ზუსტად არის GDPR-ის გამოძახილი და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. ამიტომ იქნება ამ კითხვაზეც გამცეთ პასუხი. შემდეგი, რატომ არ არის ამ გულისხმობთ ხო, რომელიც ჩვენ დავიტოვეთ განსახილველად? კი ბატონო, რასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ ქონია კომუნიკაცია. მათ შორის თქვენგანაც სიმართლე გითხრათ, ხედავდი მზაობას, რომ ეს კანონი განგვეხილა და მე ველოდებოდი ამ კანონის განხილვას. მათ შორის სარატიფიკაციო ვალდებულებებთანაც არის ეს დაკავშირება. კი ბატონო, ასოცირების დღის წესი. მთავრობას უკავშირდება იცით და ჩვენ შევხვედრივართ, გვისაუბრია იმის თაობაზე. კი ბატონო, ბევრჯერ შევხვედრივართ, ბევრჯერ. კი ბატონო, ჩვენი მხრიდან ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თავრობის გასაკეთებელია, ამიტომ ეს კომუნიკაცია არის თავრობის გასაკეთებელი რა არის? სარატიფიკაციო წარმოდგენა ეს არის 108 პლუსი, ეს სხვა რაღაც. მე ვსაუბრობ კანონზე, კანონ იმას სინქრონულად განხორციელებს. შემდეგი კითხვა. შემდეგი კითხვა, თუ ჩვენ საუბრობთ, რომ ვაძლიერებთ საგამოძიებო მიმართულებას და მე კიდევ ერთხელ დავადასტურებ იმას, რომ ლონდა თორორაია არასოდეს არ იქნება პროგრესული რეფორმების წინააღმდეგი. პირიქით, მე რომ ამ პროცესში ჩართული ყოფილიყავი, შეიძლება ეს დასრულებულიყო ამ უწყებების გაყოფით, თუმცა არა ამ ფორმითა და მეთოდებით, როგორც ეს ახლა ხდება. იმიტომ რომ თუ ეს გაძლიერებს ორივე სამსახურს, პირველი ვიქნებოდი, ვინც იტყოდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო ასე.
მე მაინტერესებს, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ვაძლიერებთ საგამოძიებო სამსახურს, რატომ არ არის გათვალისწინებული ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რატომ არ არის გათვალისწინებული ამ სამსახურის შექმნის შემდგომ არასამთავრობო სექტორის მიერ გაცემული ბევრად საინტერესო რეკომენდაციები, და ეს რეკომენდაცია, რომელსაც ახლა ეჭიდებით, აღარ არის აქტუალური, როგორც თვითონ გითხრეს, რატომ არ არის არც ერთი გამოწვევა ამ კანონ პროექტში ასახული, რომელიც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის იმ ანგარიშში არის, რომელიც პირველი ანგარიში იყო, როცა ამ ორმა ფუნქციამ ერთად თანაიარსება, რომელიც სამწუხაროდ არ მოგვისმინეთ, რომ თქვენამდე მოგვეტანა, თუმცა წერილობით დოკუმენტი გაქვთ, რა თქმა უნდა, შეგეძლოთ გაცნობოდით და მინიმუმ ერთი გარანტია მაინც დაგემატებინათ ამ ახალ სამსახურში. ამიტომ ესეც, რა თქმა უნდა, მაინტერესებს. ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესოა იქნებოდა მუხლები, რომლებიც ემატება აი ამ ქვემდებარეობის საკითხებს. მაინტერესებს სტატისტიკას თუ ფლობთ, რამდენ შემთხვევაში იყო ეს მუხლები ჩადენილი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, იმიტომ რომ თქვენ ამის პრეცედენტებს ვერ ნახავთ და ეს მუხლები მე ძალიან კარგად მომეხსენება რისთვის არის აქ ამ კანონში ჩადებული. გენერალური პროკურორის ანგარიშსა ჩახედეთ, რამდენ ასეთ მუხს ნახავთ სამოხელეო დანაშაულის კონტექსტში. ამიტომ ეს მუხლები არის თვალისახვევის მცდელობა, თითქოს რეფორმას ვატარებთ, რაც ასე არ არის. და დარწმუნებული ვარ, სისხლის სამართლის სპეციალისტები არსებობენ პარლამენტში, ვინც ძალიან კარგად იცის ამ მუხლების უკან რეალურად, რომ არანაირი დანაშაულები ახლები არ დგას. ასევე მაინტერესებს, თუ ეს მუხლი ქმედითია და ქმედითად ვამატებთ, რატო ვერ გაუბედეთ გენერალურ პროკურატურას, რომ პროკურორებიც მოგეცვათ და პროკურორების მხრიდან ჩადენილი ეს მუხლებიც გამოეძიებინ ამ სამსახურს, მაშინ როცა გაუბედეთ სახელმწიფო ინსპექტორს ის, რომ 288 გვერდი კანონ პროექტი დაწერეთ ისე, რომ ერთი შეკითხვა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის არ დაგისვამთ. ლონდა, ან ესე ვაკეთებთ, კარგად ვაკეთებთ, ცუდად ვაკეთებთ, იქნებთ ტარს ვუკრავდით ამ კანონ პროექტს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს მე ძალიან მაინტერესებს, რატომ ჩაითვალა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური თქვენთვის ისე უმნიშვნელოდ, რომ არც ერთი შეკითხვა არ დაგისვამთ ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. ასევე თქვენ ძალიან ბევრი ისაუბრეთ ევროპულ გამოცდილებაზე. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ევროპული გამოცდილება ძალიან კარგად იცოდა იმ დროინდელმა იუსტიციის სამინისტრომ, როდესაც ეს კანონ პროექტი პარლამენტში წარმოადგინა თავის დროზე, და როდესაც მათ შორის პარლამენტმაც, დარწმუნებული ვარ, მაშინაც კარგად ფლობდა ამ სტანდარტებზე ინფორმაციას. ამიტომ მე მაქვს შეკითხვა, რომელ ევროპულ ქვეყანაში უქმდება არჩევითი თანამდებობა პარლამენტის მიერ და დამისახელეთ ამისი პრეცედენტი, თუ ყოფილა ევროპულ სტანდარტებზე, ბევრი ვილაპარაკეთ, და ამასთანავე დამისახელეთ საქართველოში მაგალითი, როდესაც უწყებების გაყოფის დროს და თქვენ თქვით, რომ არაფერი არ უქმდება, ხო? მაშინ რატო ხდება ამ სამსახურის ლიკვიდაცია და არა რეორგანიზაცია, და რატომ არ ნაწილდებიან ეს თანამშრომლები ორ სხვადასხვა სამსახურში? თქვენ დაიწყეთ ძალიან დიდი პათოსით და მიმართეთ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომლებს, რომ ისინი არსად არ მიდიან, და ეს არის საკითხი, რომელიც მე ყველაზე მეტად მაღელვებს, და მაშინ მე მოგიყვანთ ციტატას თქვენი კანონ პროექტიდან. 2022 წლის 1 მარტიდან თანამდებობიდან გათავისუფლდნენ სახელმწიფო ინსპექტორი, მისი პირველი მოადგილე, მოადგილეები 1 მარტიდან შეუწყდეთ შრომითი ურთიერთობები და სამსახურიდან გათავისუფლდნენ სახელმწიფო ინსპექტორის სხვა თანამშრომლები. თქვენ თქვით, რომ გასცემთ რეკომენდაციას. რა რეკომენდაციას გასცემთ? ანუ სახელმწიფო ინსპექტორის ახალ არჩევით თანამდებობებში ჩაერევით და ეტყვით, რომ ლონდა დატოვე, გიორგი გაუშვი, სალომე დატოვე, სოფო გაუშვი, თუ როგორ აპირებთ ამ პროცესში ჩარევა შემდგომ? ან რას ნიშნავს პარლამენტის რეკომენდაცია, ვის ჩამოხრჩობა, ვის სიკვდილი, და ანუ რას უპირებთ ამ თანამშრომლებს? ამ მუხლით ყველანი მიდიან 1 მარტიდან სახლში. ამიტომ რამ შეგიშალათ ხელი ამ კანონის გარდამავალ დებულებაში ყოფილიყო ზუსტად იგივე ჩანაწერი, როგორც იყო თავის დროზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ კანონში, როდესაც პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი გახდა სახელმწიფო ინსპექტორი თავისი მოადგილით, და როდესაც ყველა თანამშრომელმა გააგრძელა მუშაობა და ვერც ერთი თანამშრომელი დღეს არსებული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში ვერ იტყვის, რომ ლონდა თორორაიამ რაიმე პრობლემა შეუქმნა, რომელიმე ძველ თანამშრომლებს პირიქით
ძალიან ბევრი მათგანი დღეს არის უფრო მაღალ თანამდებობაზე, მათ შორის ერთ-ერთი ჩემი მოადგილეც გახლავთ სწორედ ძველი კადრი. ასევე მე მექნება შემდეგი კითხვა, თქვენ იცით რომ კანონი უნდა გაეგზავნოს წეღან იკითხა, რეგლამენტში ვეძებდით მუხს, მაგრამ ნორმატიული აქტების შესახებ კანონი 19 მუხლი მეოთხე ნაწილი ამბობს, რომ კანონ პროექტი ეგზავნება იმ ადმინისტრაციულ ორგანოს, რომლის ურთიერთობებიც რეგულირდება. გუშინ ჩვენ მოგვივიდა ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი თქვენი ხელმოწერით, ბატონო მიშა, რომელზეც ითხოვთ ჩვენს მოსაზრებებს, რას ფიქრობთ ამ კანონ პროექტთან და ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, ჩემი ხელმოწერით მოვიდა და სხვა მოსაზრებებს ვეკითხებით, ეგ თქვენთან ერთად მივიდა 7 საგამოძიებო წელს. კი, ეს სხვა რამეა. კი ბატონო, უბრალოდ მე მაინტერესებს ეს კანონ პროექტი, გავიგე რომ შემუშავების პროცესში მონაწილეობა არ მივიღეთ, ამის ღირსად არ ჩავითვალეთ, რატომ არ გამოგვეგზავნა ეს თუნდაც უკვე დაინიცირებული კანონ პროექტი იმისათვის, რომ დღეს ჩვენ გქონოდა მეტი ინფორმაცია. ეს არის მეგობრებო ის მიზეზები, რასაც მე ახლა ვამბობ, რაც მე მაფიქრებინებს იმას, რომ ჩვენ რეალური რეფორმას ამ კანონებით არ ვატარებთ. რეალური რეფორმის პროცესში გახსენდებათ ბატონო მიშა, რეფორმა რომელიც ეხებოდა იუსტიციის სამინისტროს და იუსტიციის სამინისტრომ გაიგო ბოლოს. გახსენდებათ ეგეთი პრეცედენტი? მე არ მახსენდება. 15 წელია მე მუშაობ საჯარო სამსახურში და არ მახსენდება პრეცედენტი გატარებულიყოს რეფორმა იმ უწყების გარეშე, რომელშიც მე მუშაობდი და რომელსაც ეს რეფორმა ეხებოდა. ამიტომ მე მაინტერესებს, რატომ არ იყო ამას ჩართული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ამ ხელა რეფორმაში და რატო ვიგებთ წინა საახალწლოდ ამ ყველაფერს და მაშინ როცა ჩვენ უნდა ვისხდეთ საახალწლოს უფრების მზადებაში, რატომ ვზივართ დღეს აქ და განვიხილავთ 288 გვერდიან კანონ პროექტს, რომელიც არის სრული ნონსენსი სამართლებრივი, რომ აღარაფერი ვთქვა იმ ადამიანურ ფაქტორებზე. აქ ძალიან ბევრჯერ დასახელდა პატივისცემა უწყების მიმართ, ადამიანობა, არ ვიცი, არ მინდა დეტალებში შესვლა, მაგრამ ეს პროცესი კანონიერებას და აი ამ დამოკიდებულებას უწყებების მიმართ არის მთლიანად მოწყვეტილი. და კიდევ ბოლო საკითხი. დეკემბრის დასაწყისიდან მე ვცდილობ პარლამენტთან კოორდინაციას იმასთან დაკავშირებით, რომ წარმოგვედგინა ჩვენი საკანონმდებლო წინადადება. მე მოვიწერე მეილი, მე არ მინდოდა, რომ საქართველოს პარლამენტ ჩვენი წინადადების შესახებ გაეგო კანცელარიიდან და შემოსული წინადადებიდან. მოვიწერე მეილი პარლამენტში იმასთან დაკავშირებით, რომ არ მინდა მოვიტანო ეს საკანონმდებლო წინადადება ისე, რომ პარლამენტი ამის შესახებ საქმის კურსში არ იყოს და გთხოვთ შემხვდეთ. და ეს მეილი მოვიწერე 9 თუ 8 დეკემბერი იყო და ვიღე პარლამენტისგან პასუხს, რომ აი დატვირთულები ვარ, დღეს შევხვდეთ, ხვალ შევხვდეთ, ზეგ შევხვდეთ. ვიფიქრე, რომ ეს იყო აბსოლუტურად გასაგები, წლის ბოლოა, დატვირთული რეჟიმია და ასე შემდეგ. და თურმე ამის პარალელურად იწერება ეს კანონ პროექტი, რომელიც არათუ გაძლიერებაზე, მთლიანად ამ უწყებას თურმე აუქმებს. ეს დამოკიდებულება რითი დავიმსახურე ამ პირადად მე, ან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა, რომ ამ ხელა ფარსში მონაწილეობა მიგვაღებინეთ და მე თურმე აგერ წინადადებას წერ გაძლიერებაზე და თქვენ თურმე საპასუხო წინადადებას წერთ კანონ პროექტს გაუქმებაზე, ელემენტარული ალბათ მინიმუმ იმის გამბედაობა უნდა ყოფნო და ვინმეს, რომ ეთქვა, რომ ლონდა აზრი არა აქვს, თავს ნუაკლავ ამ ყველაფერს და სამშობიაროდან არ უნდა მეწერა ეს კანონ პროექტი მინიმუმ და ალბათ უნდა გეთქვათ, რომ ლონდა აზრი არა აქვს, თავს ნუ იკლავ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ ამ სამსახურს ვაუქვებთ. ამიტომ მე არ ვიცი რა აზრი აქვს ამ კომიტეტებში ჩემი მონაწილეობის გაგრძელებას. არ ვიცი, ფორმალურად შეიძლება აქ ვიჯდეთ და ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ როგორც ჩანს, ეს გადაწყვეტილება ძალიან მტკიცეა, იმიტომ რომ არავითარი ძალა ამას არ გაცვლევინებთ. ამიტომ თქვენის ნებართვით მე ფიზიკურადაც ვერ ვიღებ ამაში მონაწილეობას და ამისთვის ცალკე ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს პერიოდი არჩიეთ ამისთვის. უღრმესი მადლობა აი ამ დამოკიდებულებისათვის, რომ ინსპექტორს არ მიეცა სრულყოფილად ამ პროცესებში მონაწილეობის მიღება. ძალიან დიდი მადლობა. ყველა ამ კანონ პროექტის ავტორ მამაკაც უდიდესი მადლობა ამ ყველაფრისთვის.
პანურატი გთხოვთ პასუხებს. კეთილი დავიწყოთ. პირველ რიგში ბატონო გურო, თქვენ ახალი კაცრავად კითხები რადგან გავიწყდებათ ხოლმე, ამიტომ ჩამოვწერე და მოგაწოდებთ, რომ არ გამოგრჩეთ არც. მანდატურ შეუთ. იყოს მემოვალ, არ შეწუხდით. კეთილი, დავიწყოთ ამ ბლოკზე პასუხების გაცემა. პირველი იყო ბატონი გურო, პირველი კითხვა იყო, რომ დაგვთუქსეთ, რომ გითხრათ, ანუ ეს სიტყვა ძალიან უხერხული მოსასმენია ჩვენთვის, იმიტომ რომ მსგავს რაღაცას გურო სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი. დიახ, ანუ როგორც ადამიანს უნდა რომ მიმართოთ, ჩვენისე უნდა მიმართოთ. თქვენ ხო, ნუ ტუქსავთო თქვი და ეს ჩვენთვის ძალიან მიუღებელი ტერმინიც არის რაღაცა და ნუ მსგავსი არასდროს არ იქნება რასაკვირველია და არავის არასდროს არ დავტუქსავ, ამას მე არ ვიკადრება, საკუთარ თავს არ ვაკადრებ პირველ რიგში მსგავს რაღაცას. შემდეგი იყო ასევე დაჩქარებულზე და ნუ ფიქრობ ამაზე უკვე ჩვენ კარგად საკმარისად ვისაუბრეთ, მაგრამ მაინც ახლა მიგაჩნიათ რომ არ იყო საკმარისი, კიდევ ერთხელ შემიძლია განმარტება გავაკეთო, მით უმეტეს თქვენ გაუსვით ხაზი, რომ ერთდროულად თქვათ პრინციპებისა და პროცედურის საპირწონედ დაყენება შეიძლება მართლაც არ იყოს რელევანტური. შესაძლებელია მართლაც არ იყოს, მაგრამ მნიშვნელობიდან გამომდინარე, მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამართლიანი პროცედურების თანმიმდევრობა იქნება იმისთვის, რომ პრინციპების განხილვა კიდევ უფრო მაღალი სამართლიანობით შედგეს. ხო, ანუ ეტაპობრივად თუ აუდგებით, თუ მიუდგებით, პროცედურები იქნება პრინციპებისთვის და არა პირიქით. შესაბამისად, ცხადია უპირატესი სასაუბრო ნაწილი ჩემთვის არის ღირებულებებზე და პრინციპებზე სასაუბრო და მე მგონი ეს აქტ ყოლას ერთნაირი პოზიცია უნდა ქონდეს და არა პირიქით. მაშინ თუ თქვა მიაჩნია საზოგადოებას, რომ კონკრეტულად რომელიმე მუხლი ირღვევა, კონკრეტულად სამართლებრივად რეგლამენტის მუხლი ირღვევა, ეს სხვა საკითხია. ამ მხრივ სულ პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ პარლამენტის რეგლამენტის დადგენილი წესებით მიმდინარეობს პროცედურალური ნაწილი ამ პროცესის, რა პროცესის მონაწილეები ვარ თითოეული ჩვენთაგანი დღეს და ამაზე დარღვევებზე მითითებას ვერავინ მოახდენს. შესაბამისად, ცხადია, რომ ამ მხრივ კითხვის ნიშნები შეიძლება იყოს არასამართლებრივი ნაწილიდან გამომდინარე, არამედ უფრო ემოციური ნაწილიდან გამომდინარე. რაც შეეხება პრინციპებზე საუბარს, ეს უფრო საინტერესო არის უბრალოდ ჩემთვის, ვინაიდან ეს უფრო ღირებულებით ნაწილს წარმოადგენს ამ შემთხვევაში. რაც შეეხება როდის დაიწერა და კონკრეტული თარიღი, კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ შემთხვევაში ხალბატონ ანასაც ჰქონდა ეს კითხვა და ესე უპასუხე ზუსტად მაშინ, რომ დღეების რაოდენობა ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, ჩემთვის მნიშვნელობა აქვს იმ გადაწყვეტილებებს, საგადაწყვეტილებებსაც ვიღებთ, შეიძლება. ბატონო, ჩვენთვის აქვს მნიშვნელობა და გეკითხებით, იქნებ გვითხრათ. ხო, მესმისო, თქვენთვის აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მე ჩემთვისაც აქვს მნიშვნელობა, მე ის უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ დღეებზე საუბარი, ფიქრობ, რომ თქვენთვის არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში მოგმგებიანი, თორე პრობლემაა. ეს არის ჩემი პოზიცია. რომელი პოზიცია არის უფრო თამიმდევრული და ლოგიკური, განსაჯოს იმას, ვინ ჩვენს დისკუსიას ადევნებს თუ არ ყურს. შემდეგი ჩატ, ანუ თქვა რომელ დირექტივას თქვა კვლევაზე იყო აქ საერთაშორისო, თქვა ევროკავშირის დირექტივებზე იყო ლაპარაკი და მე უფრო მეტად ამბობ, რომ ეს დირექტივაზე კი არა, ეს არის კანონზე ლაპარაკი ამ შემთხვევაში. და ეს არის, ასე ჩვენ ჰქონდა საუბარი და ასეც ხალბატონმა ლონდამაც ისაუბრა, ეს არის ზოგადი ინფორმაცია, ანუ მონაცემთა დაცვის ზოგადი რეგულაციასთან დაკავშირებით, რომელიც 27 აპრილს ან მიღებული არის ევროკავშირის და ევროსაბჭოს 2016/669 რეგულაცია. ეს არის ის რეგულაცია, რომელსაც აქვს კანონის ძალა. და ეს არის მნიშვნელოვანი, რომელიც აყალიბებს და განსაზღვრავს, როგორ უნდა მოწესრიგდეს პერსონალური მონაცემების დაცვის დამუშავება, დაცვა, კონტროლი და ასევე აღსრულებასთან დაკავშირებულ ნაწილებს. და ეს არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ფიქრობ, და შესაბამისად, ოდესაც ვსაუბრობ ჩვენ საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებაზე, ჩემთვის უფრო საინტერესო იქნებოდა მომესმინა არგუმენტები, მაგალითად ის მიდგომა, რაც ფუნქციების გამიჯვნას ნიშნავს და უზრუნველყოფს ფუნქციების გამიჯნას ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, რაზეც ვერ მოვისმინე ვერცერთი ოპონენტისგან განსხვავებული აზრი.
იმისა, რაც არის წარმოუდგენელი. არის სამართლიანი თუ არა, არის უფრო სწორი თუ არა, ხელს უწყობს უფრო მეტ დამოუკიდებლობას თუ არა, არის ის პრაქტიკა, რომელიც არის ევროკავშირის ქვეყნებში, დანერგილი თუ არა, ამაზე არ მესმის არც ერთი კითხვა და არც ერთი პოზიცია. მაგრამ იმაზეც ასევე სამართლიანობისთვის რომ აღვნიშნოთ, ესეთი უწყებაც თუ არის სადმე, არა, არ არის არსად. ამასაც ვამბობთ, ამაზეც ერთ ერთი ქვეყნის დასახელება არ გამოვიდა, რომ თქვა ეს ორი ფუნქცია ერთი ქორგის ქვეშ იყოს სადმე გაერთიანებული. რა გამოდის? ვერც იმ ქვეყანას ვასახელებ, სადაც მსგავსი მოდელი შეიძლებოდა მოქმედებდეს და გამიჯვნის შემთხვევაში ვასახელებთ არაერთ ათეულობით ქვეყანას, სადაც ცალცალკე მუშაობს და სადაც ეს მაღალ სტანდარტად არის მიჩნეული. მაშინ რა არის პრობლემა? ეს ნიშნავს, რომ პრინციპების დონეზე ამ შემთხვევაში პრობლემა არ გვაქვს. ეს ნიშნავს, რომ თვითონ არსთან დაკავშირებით პრობლემა არ გვაქვს. ფუნქციების გადანაწილებასთან და ინსტიტუციურ მოწყობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ გვაქვს. შესაბამისად, ვინც უყურებს ჩვენი საზოგადოება, დასკვნებს, კარგად გამოიტანს, ვის რა მოტივაცია გააჩნია ამასთან დაკავშირებით. ხო, ხან ვსაუბრობ. ანუ ესე იგი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ ყველაფერზე, გარდა იმ პრინციპებისა, რა პრინციპებსაც აყალიბებს ეს კანონი. მიუხედავად იმისა, რომ პრინციპების დონეზე განვიხილავთ კანონს. ესე მოგვიწევს შეწყვეტას ხდომის, ხო? ასე არის ვარ. არა, ნახეთ რა არის საინტერესო. საინტერესო არის ზუსტად ისო, ჩვენ პირველი მოსმენის წესით, ანუ პრინციპების დონეზე გამიხილავთ კანონს და არაფერს არ საუბრობთ პრინციპებზე. ამაზე ვსაუბრობ ზუსტად. მოდით, გასაგებია, თქვა რა იყო, როგორ იყო, მაგრამ ეხლა რა არის? ხვალ რა უნდა იყოს? ეგ ხო უფრო მაღალი პასუხისგებლობაა თითოეული ჩვენთაგან ის. განაგრძელ. მე გამოხატავ ჩემ პოზიციას. მე გამოხატავ ჩემ პოზიციას. მოსმენა ხომ ამიტომ არის, რომ დასმულ კითხვებზე გაგვცეთ პასუხები. კი რა თქმა. ჩვენ კითხვებს კი ნუაფასებთ, ბატონო რატი. ნებისმიერი პასუხი შეიცავს კითხვის შეფასების ნაცვლს. სხვანაირად პასუხი ვერ მოხდება და პასუხი არა გაგვდგა. არ არის მოსაწონი სხვა. ესე იგი, პარლამენტი იმაზე რა მოგწონს და რა არ მოგწონს. უპრინციპების კანონპროექტი გაქვს ჩემოთანი და გათიშეთ მიკრო. აი ამ გამოსვლაში კიდე ესე გონორით რო ლაპარაკობ. გასიცხელია უკვე რა. მიუთითეთ რომელ ნაწილში არის პრინციპები? დაგვეულ. პასუხების გაცემა განაგრძელ. მიუთითეთ მაშინ კონკრეტული მუხლები. კი ბატონო, განვაგრძო. კონკრეტულ მუხლებზე ვისაუბროთ, ესე უფრო სწორად წარმოაჩენ, თუ სამე პრობლემატური საკითხი არის და ასევე განწყობა იცით თქვენ, რომ თქვით, რომ ნებისმიერ საკითხთან შეგვიძლია გქონდეს კომუნიკაცია. მაგრამ თუ მაშინ კომუნიკაცია უნდა იყოს უბრალოდ ჩვენი სურვილი. თუ ესე არ არის, მაშინ გასაგებია, კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება შემდეგ კითხვებს, ქალბატონი ლონდას კითხვებზე გადავალ, ნუ პირველი კითხვა იყო ერთ-ერთი სად ხედავთ იმას, რომ ინსტიტუციური გაძლიერება შეიძლება ხდებოდეს? მოდი შევთანხმდეთ ერთ საკითხს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღევანდელი მოდელის მთავარი რისკ ფაქტორი რა არსებობს, რის გამოც, როგორც აღვნიშნეთ, როგორც მოვიშველით არაერთი ქვეყნის მაგალითი, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების მაგალითი, მსგავსი მოდელი არსად არ მუშაობს, ხო? ამაზე შევთანხმდეთ, რომ ეს ესეა. მუშაობს კი არა, არის ამოშიშა დიდი განსხვავება. კი ბატონო, არ არსებობს. კი ბატონო, მადლობა, რომ შემისწორეთ, ძალიან სწორი შესწორება იყო. არ არსებობს მსგავსი მოდელი ევროკავშირის არც ერთ ქვეყანაში. ერთ-ერთი მთავარი კითხვა თუ რატომ არ არსებობს, არის ზუსტად ის, რომ ინტერესთა კონფლიქტის რისკები არის ძალიან მაღალი. ამ ნაწილზე შევთანხმდეთ, რომ ეს ასეა. შესაბამისად, ორი უწყების შორის, ოდესაც მოხდება გადანაწილება ფუნქციების და გამიჯვნა და დამოუკიდებლობის ხარისხიდან გამომდინარე, თქვა იგივე სტრუქტურულ ნაწილში, ხელმძღვანელობის ნაწილში, არჩევის დონეზე, პროცედურები რჩება უცვლელი და იდენტური უკვე არსებული პროცედურებთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში უკვე ეს ნიშნავს თუ არა, დავსვა რიტორიკულ კითხვას, ინსტიტუციურ გაძლიერებას. ჩემთვის სამსახად ნიშნავს, ოდესაც ინტერესთა კონფლიქტის რისკები გამოირიცხება. ეს ნიშნავს პირველ რიგში, რომ აღარ ვისაუბროთ სხვა საკითხებზე. მეორე, ბევრს ვსაუბრობთ დღეს აღნიშნული დოკუმენტის გვერდების რაოდენობაზე. 298 გვერდიდან
250 გვერდი დაახლოებით არის ტექნიკური ცვლილებები, სადაც ხოლო დასახელება უცხების სახელდება იცვლება და დაახლოებით 20-მდე გვერდი არის, სადაც შინაარსობრივ ცვლილებებზე არის ლაპარაკი და ესეთი არის სამი ინიცია, სამი საკითხი მთლიან პაკეტში. იქაც პროპორციულად რომ ვიდგეთ, ორ კანონში კიდე უფრო მეტად არის აღნიშნული ცვლილებები, მაგრამ მეორე მხრივ ფუნქციების გადანაწილებაზე ამ შემთხვევაში საუბარი, რაც კიდე უფრო ამარტივებს ცდომას და შინაარსის თქვათ კვლევას აქედან გამომდინარე. შესაბამისად, დისკუსია თქვათ როგორც მიუღებლობაზე, იმიტომ რომ მრავალ გვერდიანია, ეს არგუმენტი ჩემთვის როგორც არგუმენტი არ არის მისაღები, მის უმეტეს იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ პროცესებს კარგად იცნობენ, ამ ტექსტებს კარგად იცნობენ, ამ კანონებს კარგად იცნობენ და შესაბამისად ამ ფუნქციების შესახება აქვს შესაბამისი კომპეტენცია. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის თანამშრომლების საკითხი, რა საკვირველია, ამაზე გუშინ ფრაქციის თავმჯდომარემ გააკეთა კომენტარი, დღეს მეც გუნდის სახელით განვაცხადე ჩვენი მოსაზრება, ჩვენი საერთო პოზიცია არის და დღესაც არაერთხელ ითქვა აქ ბატონ მიხეილსაც ჰქონდა გარკვეული შემოთავაზება, რომ მიუღებელი არის ჩემთვის თანამშრომლების თქვათ საკითხზე გარკვეული სპეკულაციების ისი ნიშნებიც დავინახე გურსფელად რო გითხრათ. შესაბამისად, თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ არის საჭირო და დავადასტურე მზადყოფნა, რომ მეორე მოსმენის ფარგლებში ვადროთ რა პასუხის გაცემა, მერე დავაზუსტებ იმას, არ ვარ გასე, ხო ყველას გვაქვს გარკვეული მოსაზრება, კიდევ მეორე ერთმანეთს არ ვთხოვთ, რომ ყველა ერთ აზრზე ვიყო და ყველა დავეთანხმოთ ერთმანეთს, ხო? კი ბატონო. არ შეიძლება. მოდით, ვიმსჯეროთ იმ საკითხი, თქვენ გაინტერესებთ ჩემგან პასუხები, მე მაქვს ვალდებულება, რომ პასუხები გითხრათ. ეს პასუხები შეიძლება იყოს თქვენთვისაც მისაღები, შეიძლება არ იყოს თქვენთვის მისაღები. ეს თალკე საკითხია. უბრალოდ ჩემი ვალდებულება არის, რომ პასუხები გაგცემთ და ამ პასუხებს გაგცემთ. გასაკვირველია და ეს პრობლემას არ წარმოადგენს. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ თქვათ გარდამავალი დებულებების ნაწილში ჩვენ მზად ვართ, რომ ფორმულირება ისეთი, რომელიც ამ სპეკულაციების რისკებს მაქსიმუმამდე დააზღვევს, მით უმეტეს ამასთან დაკავშირებით გქონდეს კონსულტაციები, ჩამოყალიბდეთ შესაბამის ფორმულირებაზე და მეორე მოსმენის ფარგლებში წამყვან კომიტეტზე, სადაც პარლამენტის რეგლამენტიდან კანონპროექტის განხილვასთან დაკავშირებით წესებიც არსებობს, ამ წესების დაცვით ამ საკითხზე დამატებითი კონსულტაციები გავიაროთ და შესაბამისი ფორმულირება ჩაზე შევთანხმდეთ, რომელიც მინიმუმამდე დაიყვანს სპეკულაციის რისკებს თანამშრომლებთან დაკავშირების საკითხებზე. ფიქრობ, ეს არის ის საკითხი, რომელიც პირად ინტერესი უნდა ქონდეს თითოეულ ჩვენთანგანს, რომ არ მოხდეს, ვთქვათ, გამოყენება რაიმე ან პოლიტიკური, ან ნებისმიერი სხვა პირადი დღის წესრიგისთვის. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. რაც შეეხება მუხლების საკითხს, რომელზეც ცოტა მართლა ვერ გავიგე გურცბელად რო გითხათ, რაზე ვაპელირებთ. ანუ ჯერ ერთი ვთქვათ, რომ ეს მუხლები ვრცელდება იმ ადამიანს, იმ ვთქვათ, იყო საუბარი, არ ვრცელდება პროკურატურის თანამშრომლებზე, არ ვრცელდება სხვადასხვა, ვრცელდება ნებისმიერ ადამიანზე, ვინც მსგავს დანაშაულს ჩაიდენს კანსა და აი ამ სტანდარტით მოხელეებს. მათ შორის შეიძლება იყოს სხვადასხვა უწყების თანამშრომელი, რასაკვირველი. ეს მუხლები არის ძალადობის შემცველი, სექსუალური ძალადობის შემცველი, დევნის, ადევნების, ტრეფიკინგის, ჩადენილი სამსახურეობრივი უფლებამოსილების გამოყენებით, სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს. მე ფიქრობ, ესეთ მუხლებზე დაკონკრეტება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამას ვიციო ფიქრობენ ჩემი კოლეგები და ეს არის ზუსტად ის საკითხები, რაზე ჩვენ აუცილებლად გამახვილებული ყურადღება უნდა გქონდეს სისხლის ამათის პოლიტიკასთან და თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტად. შესაბამისად, აპელირება სტატისტიკაზე ამასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ ცოტა უხერხული არის, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს საკითხები დღის წესრიგში დგას, ამაზე ჩვენ მუშაობა გმართებს და შესაბამისად მუხლების დაკონკრეტება, დამატება, ეს იწვევს უფრო მოქნილი პროცესის უზრუნველყოფას თვითონ გამომძიებლისთვისაც და აქედან გამომდინარე ამ ფუნქციების დამატება ფიქრობ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე მე ფიქრობ, რომ განსხვავებული არ ვიცი. Ну, თქვენი ნება რასაკვირველია ქონდეთ, მაგრამ ეს არის აუცილებელი. შემდეგი, რატომ არ მოხდა კომუნიკაცია ხალბატონ ინსპექტორთან, იყო ეს კითხვა, ну
რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, თქვენ პირველად საქმის კურსში ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ჩაგაყენათ იურიდიული საკითხების კომიტეტის თავმჯდომარე. თქვენ ამბობთ, რომ გაიგეთ ინტერპრეს ნიუსიდან. როდის ჩამაყენა ხომ არ იცით ეგეც? ყოველ შემთხვევაში ჩაგაყენათ იმაზე ადრე, სანამ თქვენ ინტერპრეს ნიუსიდან გაიცნობთ. არა, ესე იგი ინტერპრეს ნიუსზე რო დაიდო, იმ წამს რო დარეკა? ანუ ჯერ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ გაგაყენათ საქმის კურსში თუ ჯერ ინტერპრეს ნიუსიდან გაიქცა. მე არ მინდა ამ პოლემიკაში შევიდე და არ შემოვალ. არ მინდა და არ შევალ, მაგრამ უბრალოდ სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს ეს.